Tarobis გადაწყვეტილებით 2016 წელს რთულის ფარგლებში ყურძის სუბსიდირება გაგრძელდება, თუმცა სუბსიდირების საფრთხეებზე საუბრობენ დარგის სპეციალისტები. Როგორც ისინი აცხადებენ, სუბსიდირებამ შესაძლოა მევენახეებისა და მეღვინეების მხრიდან შეჩვევა გამოიწვიოს და დარგმა კონკურენტუნარიანობა დაკარგოს. Დეტალები რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Tavrobis გადაწყვეტილებით 2016 წლის რთველის ფარგლებში ყურძნის სუბსიდირება გაგრძელდება. Როგორც ოთარ დანელიამ განაცხადა, ისინი კვლავ ხედავენ სუბსიდირების აუცილებლობას, რის გამოც მეღვინეების სახელმწიფოსგან დამატებით თანხებს წელსაც მიიღებენ. Მიღებული იქნა საბოლოო გადაწყვეტილება სუბსიდირებასთან დაკავშირებით. Პრაქტიკულად ნაჩუნდება შაშანდელი მიდგომები. Ყველა მიმართულებით, ვინაიდან ყველაზე გამართლებული პრაქტიკა აღმოჩნდა შაშანდელი პრაქტიკა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ საჭირო სტიმული, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც პრემიერმა ბრძანა, ჩვენი თვითმიზანი არის გამოვიდეთ საერთო ზოგადად სუბსიდიის მიდგომებიდან, როდესაც დარგი ამის შესაძლებლობას მოგცემს. Ფაქტია, რომ დღეს ამის შესაძლებლობას არ გაძლევს. Აღნიშნული თემით რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაცია 2015 წელსაც დაინტერესდა. Ჩვენს არქივში ინახება განცხადება, რომელშიც სოფლის მეურნეობის მინისტრი სუბსიდირების შეწყვეტის აუცილებლობაზე ჯერ კიდევ წინა წელს საუბრობდა. Gătmit orientas, roațel, scațel, sub jamși dați cu subsidiile din Stanha Bahta, da, ori 25 milioane de lari, holul șarșan, da, șarșan țin, 24 milioane de lari, holul subsidiile din Silvio, tunța, da, cum da, e ara, istorie practică, ce e maximul de la vița de programul de da. Ce e sunt stele la ocul contact, da, ce e înțeles, ar avea cu atât subsidiile, vă simt om, ce e minte, da, o geasa cu darghi, da, avem și o geasa de fost concurenția, tunța, da, un din arechi, da, pur afteba, regimă și șerii, stau retramă, în Subsidierea საფრთხეებზე საუბრობენ დარგის სპეციალისტები, როგორც ისინი აცხადებენ, სუბსიდირებამ შესაძლოა მევენახეებისა და მეღვინეების მხრიდან შეჩვევა გამოიწვიოს და დარგმა კონკურენტუნარიანობა დაკარგოს. Სხვათაშორის ამის საფრთხე არსებობს, იმიტომ რომ თუ კი ფერმერს მიაჩვევ შენ იმას, რომ ყოველ წელს მიიღებს ის ბიუჯეტიდან შესაბამის სუბსიდიას, ეს ძალიან ცუდი იქნება. Მით უმეტეს, რომ ცნობილია, რომ ჯობია მონადირეს მისცე თოფი და არა ნანადირევი, მეთევზეს მისცე ანკესი და არა თევზი. Ამიტომ ამ მხრივ, რა თქმა უნდა, საფრთხე არსებობს. Subsidierebas uarqopitat apaseps ghuinis eronuli saagentos tamjdomarits da aghnishnas rom sakhamtsipos mkhridan chareba etapobrivat unda shemtsirdas, tumtsa ami martulebit tsatsvlebebi mosaodneli ar aris, radgan tselsats sharshandelis msgavsat 36 million laramde subsidiereba igegmeba. Zogadat subsidiereba, nu ratkma unda ar aris zogadat jansaghi targis ar chirdeba subsidiereba da es ar etkhel gatskhada da ke bolosats premiumos gaashgheroba sakhamtsipo unda gavide subsidiereobis mina sistemidan magram es unda moxtes ratkma unda etapobrivat ese utseb chareva zogadat ekonomikas ar uqvas anu nenela unda shemtsirdes da tsinatsalsats sofis mavneobis ministri i batono subsidiis shemtsirebas dachirdeba kark shemtkhovashi randomime tseli სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირების საფრთხეებზე საუბართან ერთად ზურაბ გარაყანიძე აღნიშნავს, რომ ყურძნის განსაკუთრებული ქართული ჯიშების სუბსიდირება მისაღებია და არა მხოლოდ მეღვინეების, არამედ ქვეყნის ტურისტული პოტენციალის სასამაღლებლოდაც მნიშვნელოვანია. Თვითონ სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯის კუთხით, რა თქმა უნდა, სუბსიდიების გამოყოფა არ არის რენტაბელური, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, სუბსიდირებას უნდა ქონდეს მკვეთრად მიზნობრივი ხასიათი. Anu, ara ყველანაირ ტექნიკური ჯიშის ყურძენზე უნდა გამოიყოს, არამედ უნდა გამოიყოს იმ ჯიშებზე, რომლებიც იქნებიან უფრო რენტაბელური და უფრო ძირძველი ქართული ჯიშის ყურძნები. Და ეს საბოლოო ჯამში ტურიზმის განვითარებისთვის არის მიმართული და არა უშუალოდ ღვინის დარგის, რა თქმა უნდა, მეწარმეობისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საბოლოო ჯამში მას აქვს გვერდითი ეფექტიც ტურიზმის დარგის განვითარებისთვის. Როგორ შეიძლება სახელმწიფო სტრატეგია სუბსიდირების მიმართულებით და დარჩება თუ არა ქართული მეღვინეობა სახელმწიფო დახმარების ხარჯზე ჯერჯერობით უცნობია. Მანამდე კი 2016 წლის რთველის სუბსიდია 1 კილოგრამ რქაწითელსა და კახურმწვანეზე 55 თეთრით განისაზღვრა, 1 კილოგრამ საფერავზე 20 თეთრით, 1 კილოგრამ ალექსანდროულსა და მუჯირეთულზე კი 2 ლარით.